ჩვენი კომპანია შეიქმნა 2015 წელს. ყველაფერი დაიწყო ვაჩნაძიანში, სადაც ჩვენ ბევრი 10 წლეულის განმავლობაში დავდიოდით სტუმრად ჩვენს მეგობართან და ერთ-ერთ შემქმნელთან და დამფუძნებელთან კასრელის და სწორედ ამიტომ მოხდა კასრელის დაფუძნება და განვითარება ამ სოფელში. 2015 წელსვე დავიწყეთ ვაზის გაშენება, პრინციპში ეს იყო პირველი ნაბიჯი, ამას წინ უძღოდა ერთგვარი ხედვა იმის შესახებ, რომ ჩვენ გვინდოდა საკუთარი ვაზის ქონა და ღვინის წარმოება საკუთარი ყურძნისგან და ასევე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რაც თავიდანვე მივიღეთ ამ ორგანიზაციის, ამ კომპანიის დამფუძნებლებმა, იყო ის, რომ გვინდოდა აქცენტის გაკეთება არა მარტო კარგად ცნობილ და კარგად განვითარებულ ქართულ ჯიშებზე, არამედ იშვიათ და ცოტა მივიწყებულ სახეობებზეც, ბუნებრივია ამ შემთხვევაშიც ასევე ვსაუბრობ ქართულ სახეობებზე, ქართულ ჯიშებზე და ამას კიდევ მესამე კომპონენტი ახლავს თან, თავიდანვე ასევე ჩანაფიქრის დონეზე იყო ეს გათვლილი, რომ ჩვენი ვენახი და ჩვენი ღვინო უნდა ყოფილიყო ორგანული, უნდა ყოფილიყო ღვინო ბუნებრივი და თითქმის სრულად ჩვენ ვეწევით ამ საქმიანობას ქართული ტრადიციული მეღვინეობის ფარგლებში. ვენახში როგორც ჩანს კიდევაც და როგორც ვიხილეთ, ჩვენ არ ხმარობთ, ანუ არ ვცდილობთ, რომ აგრესიულად ჩავერიოთ მცენარის განვითარებაში და ცხოვრებაში, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ კონდეს ბიომრავალფეროვნება, ხელს უწყობთ ისეთი მცენარეების ზრდას და ყოფნას ვენახში, რომლებიც ბუნებრივი პარტნიორები არიან ვაზისა და ასევე ბუნებრივად შეაქვთ მასში სხვადასხვა სასარგებლო ნივთიერებები და ასევე ბუნებრივად ხელს უწყობენ ისეთი მწერებისა და ცოცხალი ორგანიზმების განვითარებას, რომელიც შემდეგ ვაზის მტერს ებძვის და ესეც გვეხმარება იმაში, რომ მინიმალური ჩარევით და მინიმალური, როგორც წეგან მოგახსენეთ, აგრესიულობით ვებრძოლოთ ვაზის მტერს. 2015 წელს მოხდა პირველი ვენახის გაშენება, ეს გახდათ ქისი, ჩვენი ერთ-ერთი საყვარელი ჯიში, უკვე საკმაოდ პოპულარული საქართველოში და არა მარტო საქართველოში, თუმცა მახსოვს, რომ დაახლოებით 15-20 წლის წინ ქისიც ისეთივე უცხო ჯიში იყო ბევრი ჩვენგანისთვის, როგორც დღეს მაგალითად ჩიტისთვალა ან კახური მცვივანი. მაგრამ საბედნიეროდ ამ სახეობის რევიტალიზაცია, ისევ სიცოცხლესთან დაბრუნება მოხდა წარმატებულად, ბუნებრივი ამას ხელი შეუწყო იმან, რომ ჯიშს ახასიათებს, ჯიშს აქვს ძალიან ბევრი საინტერესო თვისება და კარგი თვისება მეღვინეობისათვის და რა თქმა უნდა ის კარგად არის შეგუებული ზოგადად საქართველოს, მაგრამ განსაკუთრებით აღმოსავლეთ საქართველოს და კახეთის საარსებო გარემოს. ვინაიდან კახური ჯიში არის კიდევაც. შემდეგ უკვე ამას მიყვა 2016 წელში ისეთი ჯიშების გაშენება, როგორც გახლავთ კახური მცვივანი და კახური, ანუ თეთრი ჩიტისთვალა. შემდეგ ამავე ვენახში ჩვენ უკვე გვაქვს ხიხვი და კახური მწვანე, ასევე ორი მარგალიტი ქართული მეღვინეობისა და მევენახეობისა და შემდეგ უკვე ყოველ წელს ეტაპობრივად ვამატებდით ახალ და ახალ ჯიშებს და დღეს გვაქვს დაახლოებით 15 სხვადასხვა ჯიში, რომელთაგან უმეტესობა უკვე მოსავალს იძლევა. თუმცა არის ისეთებიც, რომლებიც ძალიან იშვიათია, რომლებიც ზაგანიძე, მაგალითად ზაგანიძე, რომელიც არის არა ზაგანიძე. არა, ზაგანიძე, ჩვენ ზაგანიძეები ვიყავით. რომელიც აუცილებლად გახდება ერთ-ერთი ფლაგმანი კასრელისა, განსაკუთრებით გარკვეული გვარის ხალხში, კი. ხო, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ზაგანიძე არის იმერეთის ჯიში, ჩვენ შევეცადეთ, რომ ის
რაღაცნაირად გაგვეცნო კახური კლიმატისთვისაც ესეთი ტიპის ექსპერიმენტებიც ერთგვარი რეგიონული ექსპერიმენტებიც გვაქვს და იმდენად რამდენადაც ჩვენი ვენახი არის სამ სხვადასხვა ტერუარზე გაშერებული საშუალებას გვაძლევს ეს მრავალფეროვნება იმისა რომ სხვადასხვა ჯიშები სხვადასხვა და თუნდაც ერთ და იგივე ჯიში სხვადასხვა სიმაღლეზე სხვადასხვა ნიადაგზე სხვადასხვა საშუალო ტემპერატურაზე ყავდეს მართლაც კონდეს შეგუებული და ამიტომ ბევრი მაგალითად 2019 წლის მოსავლიდან მიუხედავად იმისა რომ ჩვენი წარმოებული ღვინის რაოდენობა არასდროს არ არის ხოლმე ათეულობით 1000, მხოლოდ რამოდენიმე 1000 ბოთლ ღვინოს ვაწარმოებს, გვაქვს 9 სხვადასხვა სახეობის ღვინო და ეს რა თქმა უნდა ძალიან მოგწონს. სინამდვილეში მოგწონს ეს იმიტომ რომ ჩვენი წამოწყება არ არის მხოლოდ კომერციული. ჩვენს წამოწყებას სინამდვილეში საფუძვლად უდევს ჩვენი სიყვარული ღვინისადმი და ჩვენი სურვილი, რომ ბევრი მრავალფეროვანი და სხვადასხვა გემოს ხასიათის არომატების ღვინო დავაჭაშნიკოთ, ვივირთვათ, ბუნებრივი არ გულისხმობ მხოლოდ კასრელის წარმოებულს, მაგრამ ასევე ბუნებრივია, რომ ჩვენს მიერ გასინჯული ღვინოების უმეტესობა სწორედ კასრელის ღვინოები გახლავთ. დღეს უკვე გვაქვს დაახლოებით 8 ჰექტარი გაშენებული ვაზი, როგორც მოგახსენეთ 15-მდე სხვადასხვა ქართული ჯიში და ეს რაოდენობა, ეს ფართობი, ასე ვთქვათ, დროთა განმავლობაში კიდევ გაიზრდება, თუმცა ჩვენ არ ვფიქრობთ ყოველ შემთხვევაში დღეს ამ თაობის კასრელები არ ვფიქრობთ, რომ გავხდებით ძალიან მსხვილი მწარმოებელი და დიდი კომპანია, არა იმიტომ, რომ ძალიან დიდ პატივს ვცემთ ამ მსხვილი კომპანიების შრომას და მათ მიერ შეტანილ წვლილს მეღვინეობის განვითარებაში, თუმცა ჩვენ რაღაცნაირად ვფიქრობთ, რომ დავრჩეთ ერთგვარი მცირე წარმოებელი, უფრო ბუტიკური ტიპისა, ბუნებრივი ღვინისა, რომელიც მოითხოვს ძალიან ბევრ დროს და ძალიან ბევრი დროის გატარებას თითოეულ ვაზთან, რაც მიშა არ ფიქრობთ აი ამ რაოდენობას რამდენიმე ან 2-3 რამე ევროპული ან ფრანგული იტალიური რა თქმა უნდა როგორ წარმოიჩენს ამ კახონისაზე თავს. სხვათა შორის ჩვენ ყოველწლიურად მაქსიმალურად დეტალურად ვცდილობთ აღწეროთ ჩვენი ვაზების ცხოვრების ციკლი, მარტივად რო ვთქვათ, ამის ჩანაწერებიც გვაქვს, ვთქვათ, როგორ იწამლება, როგორი კლიმატი იყო, რა დაემართა იმ წელს ვაზს, როგორი ყურძენი მოგვცა. ანუ ამას რატომ მოგახსენებთ? იმიტომ რომ ზოგადად ახლა მთელ მსოფლიოში არის ტენდენცია, რომ დააკვირდნენ ვაზის სხვადასხვა სახეობების ქცევას გლობალური კლიმატის გლობალური ცვლილების პარალელურად და ცხელი კლიმატების მიმართ როგორი თვისებები და როგორი ხასიათი შეიძლება გამოავლინოს ამა თუ იმ ჯიშმა და ამ თვალსაზრისითაც არა მარტო მაგრამ ამ თვალსაზრისითაც ძალიან საინტერესოა სხვადასხვა ევროპული ჯიშების ქონა ჩვენს ვენახებში და შემდეგ ჩვენ გვყავს ევროპაში რამოდენიმე მეგობარი პარტნიორი, რომელთანაც აი ამ ინფორმაციას მუდმივად ვცვლით ხოლმე და იმათგანაც არის საკმაოდ დიდი დაინტერესება თუ როგორ მოიქცევიან კონკრეტულად ვაჩნაძიაში და კონკრეტულად ამ ტერუარზე, რომელსაც შალوان ახოვები ქვია, ეს არის ტიპიურად ცხელი მშრალი კლიმატის ტერუარი და ამიტომ აინტერესებთ ხოლმე სხვადასხვა ქცევები, სხვადასხვა ვაზისა და შესაბამისად ჩვენ მქონდა ამაზე საუბარი, რომ თქვათ გაგვეკეთებინა ერთგვარი საცდელი ვენახი, ნუ ბუნებრივი არ გულისხმობ 2-3 ძირს, გულისხმობ რაღაც გარკვეული რაოდენობის ვაზს, რომელიც შეიძლება აქ დაირგას და ვნახოთ როგორ მოიქცევიან ისინი ცხელ მშრალ კლიმატში.
მაგრამ გარდა აი ამ ერთგვარი რაღაც სამეცნიერო დაკვირვებითი საქმიანობისა, რა თქმა უნდა, თავისთავად ძალიან გვაინტერესებს, არსებობს ხა ბევრი ისეთი ჯიში, ჩემთვის პირადად მაგალითად თქვათ იგივე შირა, რომელიც ჩემ პირის გემოსთან ძალიან მეგობრობს, იმიტომ რომ ჩემი პირის გემო საფერავზე აწყობილი. რა ვიცი, ტურიზმი ძალიან ვითარდება. ბევრი ტურისტისთვის რომელიც აქ ჩამოდის და ღვინო უნდა, შეიძლება ცოტა ემაგრებათ ზოგიერთი ქართული ჯიშები და აქაური თქვათ იგივე შირა, იგივე მერლო მისთვის უფრო შეიძლება მისაღები იყოს ანალოგიურად ექსპორტის თვალსაზრისითაც მთელი კალიფორნიული ღვინოები, რომელიც ჩემპიონები ხდებიან, სულ ფრანგული იტალიური ჯიშები არის და იქ არ არის ესეთი ის რომ თქვათ იგივე შარდონე, მერლო თუ პინო ნუარი ან ასე შემდეგ ჩვენს ალბათ ამათ უნდა რაღაცა ექსპერიმენტები. კი, რა თქმა უნდა. ჩვენ ნამდვილად არ ვერიდებით ექსპერიმენტებს, არც მეღვინახეობაში, არც მეღვინეობაში, ეს არ ნიშნავს, რომ რაღაცა მტკივნეულ ცდებს ვატარებთ ან ერთზე ან მეორეზე, უბრალოდ რა თქმა უნდა ვიზიარებთ სხვების გამოცდილებას, მაგრამ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ესეთი თამამები ვიყოთ ხოლმე რაღაც გადაწყვეტილებებში, მათ შორის ანუ ქართულ ჯიშებშიც კი, როგორც მოგახსენეთ, ხშირად ვაკეთებთ ხოლმე რეგიონულ ექსპერიმენტებს, ვთქვათ, ყავს აქ რაჭული ჯიშები, ყავს ქართლის ჯიშები. და აქცისენი დასავლეთ. დიახ, ჩვენი ერთ-ერთი ტერუარი არის 850 მეტრის ზღვის დონიდან, საკმაოდ გრილია, ასე ვთქვათ, ამ მიდამოსთან შედარებით, რომელიც 400 მეტრია ზღვის დონიდან, პლუს არის ფერდობი და ყოველთვის დაახლოებით 5 გრადუსიანი სხვაობა არის. და რა ჯიშებია? ალექსანდროველი და მუჯურეთული. დიახ, და იქ არის იმის შესაძლებლობა. ეს თეთრი ცხოვრება. არა, ჯერ არ გვაქვს, მაგრამ აი სწორედ ახლა ამის თქვა მინდოდა, რომ იქ არის მაგის შესაძლებლობა, რომ სხვა ხო, ალექსანდროველი ძალიან საინტერესო ჯიშია ნამდვილად და ბუნებრივია ხა ამას იმიტომ არ ვაკეთებთ, რომ რაღაცა ვაჩნაძიანში ხვანჭკარა ვაწარმოოთ, სულაც არა, პირიქით. ვაჩნაძიანის ხვანჭკარა საინტერესოა. არა, ნუ ხვანჭკარას ვერ დააკვირდ. ვაჩნაძიანის ძაგანიძე. ხო, თუნდაცია. ჩავანაც. ხო, ნუ მოკლედ რა ვიცი, ხა მე ვფიქრობ, რომ ის თვისებები, რომელიც ამ გარემოში შეიძლება ამ ჯიშმა გამოამჟღავნოს და გამოავლინოს, შეიძლება სულაც არ იყოს ნაკლებ საინტერესო, ვიდრე ვთქვათ თუმცა ჩვენ მაინც ვინაიდან ხვანჭკარაზე, ანუ ყიფიანის ღვინოზე ჩამოვარდა საუბარი, ჩვენ მაინც ვცდილობთ, რომ მშრალი ღვინის ფარგლებში დავრჩეთ. ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაც ნახევარტკბილი ან თუნდაც ტკბილი ღვინის მოყვარულები არ გახლავართ, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენი პრაის კურანტში მხოლოდ მშრალი ღვინო არის. ერთი ის აი ამ ძალიან დიდი რაოდენობა გაქვთ ჯიშების. ფართით შედარებით მცირე არის. ეს ხელს არ გიშლით აი მე უფრო კი, რთული არის მართვის თვალსაზრისით, მაგალითად ყველაზე ალბათ ყველაზე ყველასთვის გასაგები მაგალითი შეიძლება იყოს ის, რომ როდესაც 8 ჰექტარზე გაქვთ 15 ჯიში, მით უმეტეს რომ ეს 8 ჰექტარი სხვადასხვა სიმაღლეზეა და სხვადასხვა ტერუარია, როგორც მოგახსენეთ, მათი სიმწიფეში შესვლის და მზაობის დრო ხანდახან შეიძლება მნიშვნელოვნად განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან. მაგალითად, ამის კარგი მაგალითი იყო 2019 წელი, როდესაც სწორედ რთველის დროს ჰქონდა ძალიან უხნალექიანობა და თუ კი ვთქვათ სიმშრალეში ამ ჯიშების დამწიფება ერთმანეთს უფრო მეტად ემთხოვა ხოლმე, ამ ჭარბმა ნალექმა გამოიწვია ის, რომ მნიშვნელოვნად შეამცირა შაქრიანობა და ამან ერთ ჯიშზე მეტი გავლენა იქონია, მეორეზე ნაკლები და ანუ რთველის ჩატარება მოკლედ შეიძლება გაგვეწელოს თქვათ 2 კვირის განმავლობაში, იმიტომ რომ სხვადასხვა ჯიშს სჭირდება სხვადასხვა პერიოდი, სხვადასხვა დროს არის მზად დასაკრეფად და ეს რა თქმა უნდა გარკვეულ პრობლემებს ქმნის სუფთა ლოჯისტიკის მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის იმდენად დიდი სიამოვნება, რომ ესეთი მრავალფეროვნება გვაქვს, მართლაც მცირე და პროდუქტიც შესაბამისად არის მრავალფეროვანი.
და გვაგძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ბევრი ამ სიტყვას ვიხმართ თქვენებართვით, ბევრი ვითამაშოთ ღვინის წარმოების და ღვინის კეთების დროს. ახლა ჩვენ იმიტომ რომ ვართ პროფესიონალი ექიმები და არ ვართ პროფესიონალი მეღვინეები, ამის თავისუფლებას ჩვენს თავს ვაძლევთ ამის უფლებას და მაგრამ აი ამ თქვენი მეღვინეობის შედეგებზე ალბათ რაში გავიაროთ. კი ბატონო, დიდი სიამოვნებაა. და მე მგონი ყველა უნდა იცოდეს ამის თაობაზე, მithumetes მადლობ, სიამოვნებით. საწყის ეტაპზე ამხელა კი. შედეგები მე მგონი ბევრისთვის საინტერესოც იქნება და მე მგონი ძალიან გაგვიმართლა მაგ თვალსაჩინო. გამართლება თავის თარხდება. განათლებამაც იმუშავა ხარ, ჩვენ ხო თქვით, რომ ეს სამეცნიერო განათლება აქაც ძალიან კი, პრინციპში ექიმობის საფუძველი არის ის საბუნების მეწყვილო საგნები ხშირად, რაც თქვათ საფუძვლად უდევს ასევე აგრარულ მეცნიერებას, ისე რომ ეს რა თქმა უნდა, თქვათ ბიოლოგიის და ქიმიის ცოდნა, რა თქმა უნდა, დიდწილად გვეხმარება რაღაცეებში, მაგრამ ეხლა მოდი ჯობია წავიდეთ აი ეს ახალი უნიკალური ადგილები რო გაქვთ, აი კი ეს ბატონო. მივანახეთ რა. კი ბატონო